მოსახლეობის დროს გაგულიყო არქმათ ინტერნეტ კავშირი და შეასწორმეტი. შესაძლებელია ჩვენთან დაგასწრო თბილისში სხვა მოდელი არის, რეგიონალურად ნაკლებ 3% არის სახელმწიფო სამშობლოს ამიხებით სტატისტიკური მონაცემების სამაღლა წევრი, ანუ ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მოიწონებს პროექტი განხორციელდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით, რომლის ფარგლებშიც სტუდენტებს საშუალება მიეცათ, რომ ადგილზე გასნობოდნენ კოლ-ცენტრის მუშაობის სპეციფიკას. მათ დაწრულებით მიეწოდათ ინფორმაცია, თუ რა შემთხვევების დროს უნდა ისარგებლონ გადაუდებელი დახმარების ნომრით, ასევე მიეწოდათ ინფორმაცია, თუ რა ზიანი მოაქვს 112-ზე ცრუ ზარების განხორციელებას და რა სანქციებია გათვალისწინებული აღნიშნული ნომრის არამიზნობრივად გამოყენებით ნების შემთხვევაში. სტუდენტები დაინტერესდნენ ასევე 112-ის ახალი სერვისით, რომელიც განკუთვნილია ყურადღებას დაქვეითებული პირებისთვის. ცენტრის წევრები არიან არამხოლოდ ქართველი სტუდენტები, არამედ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები. დღეს მათ დეტალურად გაიგეს 112-ის მუშაობის შესახებ ინფორმაცია მიიღეს, ასევე გაეცნენ მუშაობის სპეციფიკას.